იმედა კლდიაშვილის საკითხით მინდა მასთან რომ დავიწყო ინტერვიუ. ზურა, მოგესალმები, მადლობას გიხდი ჩართვისთვის. მოდი დავიწყოთ. რა ინფორმაცია გაქვთ ახლა იმედა კლდიაშვილთან დაკავშირებით, რომელიც გუშინ დააკავეს, თუ გაქვთ ინფორმაცია, როდის გაიმართება მისი სასამართლო პროცესი, როგორც ვიცი, ადმინისტრაციული წესით არის ის დაკავებული და ზოგადად როგორ შეაფასებ ზურა გუშინ რაც ხდებოდა იმედას თავს იმოვლენებს, მის ამ დაკავებას, რომელიც ყველა ნახეთ, ხო მას ლაივი ჰქონდა ჩართული და ამ ლაივში კარგად ჩანდა, როგორ მოხდა მისი დაკავებაც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა ჩართვისთვის. ჯერ მან ეხლა ამ ქუჩი ვართ წინასწარი დაკავების საკითხს, სადაც ყალბ გადმოყვანილი იმედა. ინფორმაციას არ გვაძლევენ, რომ ეს გამართლება სასამართლო, ნავი ევროპებით უკვე რამდენიმე საათია ადვოკატის იყო შესული, მაგრამ ჯერჯერობით რას უკიდებენ, არ ვიცი, ვიცით, რომ ადმინისტრაციულად არის დაკავებული, 179 მოხდია, დაუმორჩილებელ ზედავებიან, რაც ითვალისწინებს ჯარიმას ან ადმინისტრაციულ პატიმრობას. საბოლოო ჯამში, რასაც ეტყვიან სასამართლოს, იმას გადაწყვეტენ გასაგებია, მაგრამ როდის იქნება ეს სასამართლო, არ ვიცი და არც გეუბნებიან ამ მომენტისთვის. რაც შეეხება გუშინდელ იმედას დაუმორჩილებელ საქმეს, ეს მოყვა კონკრეტულ ამბავს გუშინ. ალბათ ყველამ ნახა ბრიფინგი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ოფისში იყო. სადაც ქალბატონმა, რომელიც იყო ქართული ოცნების პოვოტით საარჩევნო კომისიის წევრი, ერთ-ერთი უბანზე უწარმოსოდ ფორმალიათებობანი იყო, დეტალებში ყოფდა, როგორ აყალბებდნენ კონკრეტულად მის უბანზე არჩევნებს და კონკრეტულად მას რა ევალებოდა და როგორ უნდა გაეყალბებინა. და მას შემდეგაც მან უარი განაცხადა ამ გაყალბებაზე, როგორი ტერორი დაიწყო მისი და მისი ოჯახის წევრების წინააღმდეგ. საბოლოო ჯამში იმედა გუშინ ფერდობის გალბაში ესწრებოდა ამ ყველაფერს, მათ შორის კონდა კომუნიკაცია ქალბატონთან და დღის მეორე ნახევარში ეს ქალბატონი უბრალოდ სუსმა გააქრო. ამ მომენტამდე, როგორც ჩვენ ვსაუბრობთ, ამ ქალბატონს ვეღარ უკავშირდება ვერავი, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებიც, სადამკვირვებლო, რომლებიც უნდა დაკავშირებოდნენ და შეთანხმებული იყო, რომ ქალბატონს მართვისაც უნდა მოეყოლა იგივე, რაც გადახდა და რა ტერორის ქვეშაც იყო, მათ შორის ფილიპ მედამიკავში და რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაცია და მემხრობელი. ანუ რამდენად უსაფრთხოდ არის ზურა ახლა ეს ქალბატონი ამასთან დაკავშირებითაც არ გაქვთ ინფორმაცია? არავინ არის სამთარ ქალბატონ მიზა, რომელიც გამხრალია გუშინ დღის მეორე ნახევრის შემდეგ და არავინ არის ის სადარი რა მდგომარეობაშია და რა წნეხის ქვეშ არის დღესაც. ამას მოყვა, ანუ ამ ქალბატონის გაქრობას მოყვა იმედას უცხელი პროტესტი, მას არავიზა უძალადია, პრინციპში არც არავინ დანაშაულია ჩაუდენია, უბრალოდ მივიდა და ქუთაისში სუსის შენობის წინ დაპარკინდა საკუთარი მანქანით, ჩართო ლაივი და დაიწყო ამ ისტორიის მოყოლა. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი დამთავრდა იმ კადრებით, აკადებით გერმა ნახა უკვე, როგორ გადმოაქცია პოლიციამ ის. კი ბატონო. დავით მანქანიდან წაიყვანეს სადღაც. თან რაღაც რამდენიმე საათის მერე გავარკვიეთ, რომ იყო გადაყვანილი წინასწარი დაკავების იზოლატორში. კი ბატონო, ზურა, რამდენიმე საკითხია, რომელთან დაკავშირებითაც ასევე მინდა მოვისმინო შენი პოზიცია. ერთი ეს არის პარლამენტიდან გამოსვლის საკითხი, მიხელ სააკაშვილის გზავნილიდან გამომდინარეც შენი გადაწყვეტილება, ნაციონალური მოძრაობის ცალკეული დეპუტატების გადაწყვეტილება მაინტერესებს. აი, როგორ უყურებ ამ ყველაფერს? შენ რას ფიქრობ, უნდა მიბაძონ თუ არა, აი უნდა მოგბაძონ თუ არა სხვა ოპოზიციონერმა დეპუტატებმაც ამ გადაწყვეტილებაში? აი, ჩემი გადაწყვეტილება რამდენიმე თვის წინ გამოვაცხადე, მაშინ როდესაც ქართულმა ოცნებამ საჯარო ბრიფინგზე განაცხადა, რომ ისინი ანულირებულად აცხადებდნენ 19 აპრილის შეთანხმებას. 19 აპრილის შეთანხმება იყო ხუთპუნქტიანი შეთანხმება, სადაც აქტუალურად ყველა პუნქტი ეხებოდა ქართულ ოცნებას, ანუ მათ უნდა განეხორციელებინათ პარლამენტში კონკრეტული რეფორმები დაკავშირებული მართლმსაჯულების სისტემასთან, რომელიც გულისხმობდა სასამართლოს ნაწილი, გულისხმობდა გენპროკურორის არჩევის წესი, ისე როგორც საარჩევნო სისტემასთან და სხვა საკითხები. და ერთადერთი, რაც ოპოზიციის მხრიდან იცვლებოდა ამ რეფორმებში, იყო პარლამენტში შესვლა, იმიტომ რომ მანამდე ნახსოთ ყველა იყო ბოიკოტის რეჟიმში. შესაბამისად ქართულმა ოცნებამ, როდესაც გამოაცხადა, რომ ისინი დადიან ამ შეთანხმებას და შეთანხმება არის ანულირებული, არანაირი ვალდებულება მე აღარ მქონდა უკვე არავის წინაშე, რომ პარლამენტში დავჩინდება, და მეორე დღესვე გავაკეთე განცხადება, რომ პარლამენტიდან გამოსულიყო. კი ბატონო, აი თქვენი ნაწილი გასაგებია ზურა, აი სხვა ნაწილზე გეკითხები, აი სხვა დეპუტატებთან დაკავშირებით, ოპოზიციონერ დეპუტატებს გულისხმობა, აი როგორ უყურებ ამ პროცესს? პროცესისთვის სასარგებლო იქნება ახლა გამოსვლა პარლამენტიდან მათი მხრიდანაც? პარლამენტში არის ინიცირებული და ერთი მოწმობით დასული მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო ცვლილება, რომელიც ეხება საარჩევნო სისტემის ცვლილებას, რომ შემდეგი ორი არჩევნები იყოს სულად პროპორციული დაბალი ბარიერი. ქართულმა ოცნებამ სპეციალურად გააჩინა პირველი მოწმობის შემდეგ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები, თუმცა
და ჩემი შესაძლებელია მათზე წნეხი და იძულება რომ გამოიტანონ ეს ცვლილებები და ამ ცვლილებებს ხარი დაუჭიროს პარლამენტში არსებულმა დეპუტატებმა. მე ამის შანსი მგონია რომ ძალიან დაბალია. Magram nebismes shemtkhovashi amis. Tumsa shansi unda gamoiqenos opozitsia, mitsit ratom gekitkhvebit Zura Ikobakhidzem tkva dges rom tu ar ikneba umravlesoba ar ikneba sakonstitutsio tsvrilebebits. Ara Kobakhidzem uares is tkva sinamdeshi magis garda tsva tekstits iqo sadats aseve tkva ro aranari autsileblobaba am. Ibatono esets iqo natkvami am barierta dakavshirebit matchoris da afiksires ukve mati rogorts partiis pozitsia printsipshi rom saertot ar aris matvis nishnolovani es sakonstitutsio tsvrileba esets ikitkheboda Irakli Kobakhidzis ganzkhadebashi. Ki am sinamdeshi Kobakhidzis ganzkhadebidan mtavali rats ikitkheba aris is ro mas unda ro rekhla გამოვიდეს ყველა იქიდან რომ მე შემდეგ დაბრალდეს ყველაფერი ოპოზიციას და მათ შორის ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ეს კონდეს თავის გასამართლების საბუთი რომ რა ვქნათ აღარ მიიღეთ საკონსტიტუციო იმიტომ რომ ოპოზიცია აღარ იყო შინ. აიტო ჩემი აზრით ეხა სწორი რაც არის მოკლევადიან პერიოდში არის ის რომ ყველა გადავიდეს ბოიკოტის რეჟიმში და პარლამენტში ყოველდღე შევიდნენ ამ საკონსტიტუციოებაზე თითის მისაჭერა და ამ საკონსტიტუციოების მიღების შემდეგ შეულად ყველას დატოვონ პარლამენტი. ამ პარლამენტში რა უნდა აკეთოს ვინმე ამის გარდა მე ყოველ არ მესმენ ვერ წარმოიდგენია ეხა რაღაცა კანონ პროექტი შემოიტანოს ვიღაცამ რაღაცა არ ვიცი აქციზის გაზდაზე ან არ ვიცი რაღაცა სხვაზე და ამაზე სერიოზული კამათი იყოს ეს პარლამენტი არ არის პარლამენტი არ შემგარა ვერ შედგება არის კარიკატურა და დარჩება კარიკატურად ამიტომ კი მეც გგონია რომ სწორი არის ბოიკოტის რეჟიმი ბოიკოტი და არა მანდატზე უარის თქმა ხო ეს არის დასაკი არა მანდატი შეიძლება უარის თქმა მას შემდეგ რაც აკვირდეს საკონსტიტუციოები გავა თუ ამის შანსი არის ეს რაც არის გასაკეთებელი არის რომ ოცნება არის უნდა აიძულოს ოპოზიცია მოცნება რომ თუ ისინი მართლა არიან მზადრო საკონსტიტუციოები გამოიტანონ ამის შანსი მისცენ თუ დაინახავ რომ ეს არ კეთდება მაგის შემდეგ შეიძლება ყველა გამოვიდეს იმ პოზიციაზე ზურაბ აქციებთან დაკავშირებითაც მინდა გკითხოთ დღეს ბათუმში არის 5 საათზე 6 საათზე არის რუსთავში ხვალ ვიცით რომ არის უგდიჩი მოკლედ როგორც გითხარით ოპოზიციონერმა ლიდერებმა მთელი კვირის განმავლობაში რეგიონებში ჩახვალთ გეკნებათ ეს საპროტესტო აქციები და შაბათს უკვე თბილისში იქნება დიდი მასშტაბური საპროტესტო აქცია. გვითხარით რა შედეგი უნდა მოიტანოს ზურა ამ აქციებმა და ელოდები თუ არა შენ როგორც ერთი პოლიტიკოსი რომელიც გამოირჩევი მაყურებელთან საზოგადოებასთან შენს ამომრჩეულთან გულწრფელი საუბრით ამ აქციებითაც რაიმე შედეგს აი კვირას ან ორ შაბათს რამე შეცვლილი იქნება ამ ქვეყანაში ამ აქციებით ამ აქციების დაგეგმვის შინაარსი ამ ეტაპზე იყო ის რომ ამ ქალაქებში ეს აქცია ცირე ტექნიკური ხარვეზი გვაქვს დიახ. არის ძალიან პატარა სხვაობა პროცენტებში ძალიან პატარა სხვაობა საჭარჩმის შედეგებში რომელიც ცესკომ გამოაქვეყნა და ამ აქციების მიზანი იყო იქ რომ გასაჩივრების და გადაწყვეტის პროცესები მიდის და ადგილზე ადამიანების გამხნევა და იმის ჩვენება რომ ჯერ კიდევ ბრძოლა არ დამთავრებულა. ეს ამ აქციების მიზანი კონკრეტულად არის ეს მიასე დავინახე. საბოლოო ჯამში რას ველოდები? მე ველოდები ასრო ქვეყანაში იქნება პროტესტი. ჩვენ ყავს არალეგიტიმური ხელისუფლება, ვიღაცებს აქვს უზურპირებული ძალაუფლება და გვეუბნება რომ ჩვენ უნდა მართონ, უნდა დავგვეგრონ, ჩვენი სახელით უნდა ვალები აიღო, რომ ჩვენ უნდა ვიხადოთ და თვითონ უნდა ჩამონოს ყველაფერი, რასაც აკეთებდნენ მთელი ამ წლების განმავლობაში. ისე რომ ამის არანაირი ლეგიტიმაცია არ აქვს, ნული ლეგიტიმაცია არ აქვს. რავი, ესეთ პირობებში მგონია რომ ნებისმიერი მოქალაქის ხალია რომ ესეთ ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძოლოს და იბრძოლოს, იმიტომ რომ წართოს ძალაუფლება. მე გძავს ხედავ რიგარეში არჩევნებში. ერთადერთი რამაც შეიძლება ამ ქვეყანაში განმოხდეს პოლიტიკური კრიზისი რომელიც ჩვენ ახლა ვიმყოფებით ეს არის რიგარეშე აჩენ ხო ამიტომ ამ აქამდე გზა არის კი ჩემესთან არის სასახად ბევრი სხვადასხვა ტიპის საპროტესტო მოძრაობა და მათ შორის მთელი ქვეყნის მასშტაბით ეს გონია ერთადერთი გამოსავალი სხვა გამოსავალი გონია რომ უბრალოდ ნებაში არ არსებობს კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა ზურაბ ჯაფარიძეს ვუსმენდით